ამ წუთებში პარლამენტში ლაზიკის განსაკუთრებული სტატუსის შესახებ მსჯელობენ დებუტატების შეკითხვებს იუსტიციის მინისტრის მოადგილე პასუხობს. პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან ჩემს კოლეგა ნოდარ ჩაჩუას ვხვდავ. ნოდარ, რა კითხვებზე მოუწია გიორგი ვაშაძეს პასუხების გაცემა? დირექტორ ნიკემ, ამ წუთებში პარლამენტში საკანონმდებლო ორგანოში სარე დებატების ფონზე მიმდინარეობს ლაზიკას საკონსტიტუციო სტატუსის განხილვა. დღეს ოპოზიცია კონკრეტულ პასუხს ითხოვს იმაზე, თუ რა დაჯდება, ასე ვთქვათ, ქალაქის მშენებლობა, რომელიც ხელისუფლების ინიციატივაა. დღეს იუსტიციის მინისტრის მოადგილე წარმოადგენს ამ კანონპროექტს, მას არაფერი არ უთქვამს იმასთან დაკავშირებით, თუ რა თანხები დაჯდება და კონკრეტული ციფრი არ დაუსახელებია, თუმცა იგი საუბრობდა ლაზიკის მნიშვნელობასთან დაკავშირებით. უშუალოდ იმ ტერიტორია, სადაც უნდა შეიქმნას ახალი ქალაქი, ის ტერიტორია საკმაოდ კარგ ადგილას არის განთავსებული. ეს გახლავთ ჩავისხმისპირეთი, სადაც ამავდროულად, სადაც ასევე არსებობს მეტნაკლებად განვითარებული ინფრასტრუქტურა, ეს იქნება საზღვაო პორტები, უახლოესი საზღვაო პორტებია, ეს არის ფოთი, ასევე ყულევი. ამავდროულად ქალაქი განთავსებული იქნება ძირითად მაგისტრალზე. ცხარე დებატები საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოპოზიცია ითხოვს კონკრეტულ პასუხს. ფინანსები, საიდან გამოიყოფა ეს ფინანსები და რა დაჯდება ამ ქალაქის მშენებლობა, თუმცა ჯერჯერობით კონკრეტული ციფრი დასახელებული არ არის. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას საუბრობ